უპირველესი და უმთავრესი, რითაც მინდა დავიწყო დღევანდელი შეხვედრა, მე მიმაჩნია არის ის, რომ ნდობა, ნდობის ხარისხი დევნილებსა და დევნილთა სამინისტროს შორის განვლილი პერიოდის შემდეგ, განვლილი პერიოდის განმავლობაში გაიზარდა. ეს განაპირობა რამდენიმე მნიშვნელოვანმა ფაქტორმა და მათ შორის გრძელვადიანი საცხოვრებლით განვლილ პერიოდში სამინისტრომ უზრუნველყო 552 ოჯახი, რაც არის 2000-ზე მეტი დევნილის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება. აქედან 29 ოჯახი ინდივიდუალურად და მათ შორის 11 ოჯახი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სოფლად, რასაც ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და პრიორიტეტად მიგვაჩნია. 876 ოჯახს განვლილ პერიოდში საკუთრებაში სახელმწიფოს მხრიდან სიმბოლურ ფასად ერთ ლარად გადაეცა საცხოვრებელი ფართი, რომელიც მათ დაკავებული ჰქონდათ. 746 უკიდურესად გაჭირებულ დევნილ ოჯახს გადაეცა ერთჯერადი ფინანსური დახმარება. 71 უკიდურესად გაჭირებულ ოჯახის მიმართ გადახდილი იქნა საცხოვრებელი ბინის ქირა. გამრილ პერიოდში საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება დევნილთათვის საცხოვრებელი პრობლემის მოგვარების მიზნით ახალი მშენებლობების განსახორციელებლად, მათ შორის დედაქალაქ თბილისში, რისთვისაც დევნილთა სამინისტროს უკვე გამოეყო 183,000 კვადრატული მეტრი მიწის ფართი. ეს პროცესი კიდევ გრძელდება. გამრილ პერიოდში ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან დევნილთა სამინისტროს გადაეცა დედაქალაქში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და რეგიონებში 32 ახალი სარეაბილიტაციო ობიექტი, სადაც სავარაუდოდ 2000-მდე ოჯახის განთავსება იქნება შესაძლებელი უახლოეს მომავალში. გამრილ პერიოდში დევნილთა სამინისტროს მომართა 21,837-მა დევნილმა და მიიღო ის სერვისი და მომსახურება, რაც შეუძლია სამინისტრომ გაუწიოს დევნილებს. დევნილთა მეგობრების კლუბის დახმარებით, რომელშიდაც დღეისათვის 16 სხვადასხვა ორგანიზაცია გათვალისწინებული და მომზადებულია მემორანდუმის პროექტი 12 ახალ სხვა ორგანიზაციასთან, მათი დახმარებით 124 დევნილს გაეწია უფასო სტომატოლოგიური დახმარება. 31 დევნილს გაეწია სტომატოლოგიური დახმარება ფასდაკლებით. ახალი სასწავლო წლიდან აი ამ მემორანდუმის და დევნილთა მეგობართა კლუბის ფარგლებში 3 უმაღლესი სასწავლებელი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, კავკასიის უნივერსიტეტი და საქართველოს საპატრიარქოს უნივერსიტეტი დევნილ ახალგაზრდებს 200 ლარიანი ფასდაკლებით ფასიან ფაკულტეტებზე 200 ლარიანი ფასდაკლებით, ესე იგი, ასწავლის. საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის შედეგად და ურთიერთობის გაღრმავების შედეგად გერმანიის განვითარების ბანკის KfW-ს დაფინანსებით დაიწყო 8 საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა დევნილთათვის ზუგდიდში. ამერიკის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში დასრულდება 10 ახალი სარეაბილიტაციო ობიექტის სამშენებლო სამუშაოები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და დაახლოებით 500-მდე ოჯახი დევნილი დაიდებს აქ ბინას, ხოლო 6 ახალი სარეაბილიტაციო ობიექტის მშენებლობა დაწყების ფაზაშია, სარეაბილიტაციო სამუშაოები. ევროკავშირის დაფინანსებით ფოთში გაგრძელდა 7 ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა. განვლილ პერიოდში სამინისტრომ დაასრულა მუშაობა დევნილთა შესახებ კანონში ცვლილებებზე და კანონ პროექტი დაეგზავნა საქართველოს სხვადასხვა სამინისტროებს
ამჟამად უმეტესი სამინისტროებისგან მიღებულია დასკვნა, სამცხეობრივი პროექტი ჯერჯერობით დასკვნა არ არის მიღებული ფინანსთა სამინისტროდან. სამინისტრომ დაასრულა მუშაობა დემლილთა განსახლების კრიტერიუმებზე, რომელიც ატვირთულია საკანონმდებლო მაცნეში და დოკუმენტი მიიღებს სულ მალე ნორმატიული აქტის სახეს. სამინისტრომ დაიწყო ეკომიგრანტების შესახებ კანონზე მუშაობა, რომელიც ჩემის აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს სფერო დღემდე სამართლებრივად ქვეყანაში არის დაურეგულირებელი. როგორც თქვენთვის ცნობილია, მომზადდა დემნილთა ხელახალი რეგისტრაციის საკითხი და ჩვენ ამის შესახებ უკვე განვაცხადეთ. 1 აგვისტოდან იწყება დემნილთა ახალი რეგისტრაცია და პროცესი გაგრძელდება მიმდინარე წლის 27 აგვისტომდე. სამინისტროში ხორციელდება მრავალი სხვადასხვა პროგრამა დევნილების, მათ შორის დევნილი ქალბატონების, დევნილი ბავშვების და ზოგადად ფსიქოლოგიური დახმარების საჭიროების მქონე დევნილებისათვის პროგრამები რეაბილიტაციის თვალსაზრისით. უახლოეს მომავლისათვის სამინისტროში დაგეგმილია და გაგრძელდება ასევე ინტენსიური საქმიანობა მაჰმადიანი მესხების რეპატრიაციის საკითხებიდან გამომდინარე. ემიგრაციის და იმიგრაციის თემაზე, ჩვენი თანამემამულეების პრობლემებიდან გამომდინარე, რეადმისიის საკითხებზე, რომელზედაც სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს, და აღმოსავლეთ საქართველოში წალკის, ნინოწმინდის რაიონებში ეგრეთ წოდებული ეკომიგრანტების პრობლემებთან დაკავშირებით. იწყება სამინისტროში დემნილთა მისაღები ცენტრის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაები, უკვე გამოვლენილია კომპანია, რომელიც განახორციელებს ამ სამუშაოებს და უახლოესი თვენახევარი ორი თვის მანძილზე სამინისტროში იქნება სხვა სერვისი დემნილებისათვის განსხვავებული დღევანდელი მდგომარეობისაგან. დემნილთა დასაქმების პროგრამებზე დაწყებულია ევროკავშირის დაფინანსებით განსახორციელებელი პროექტი დემნილთა შემოსავლის წყაროები. ამისათვის ჩვენ სამინისტრომ შექმნა საჯარო სამართლის იურიდიული პირი, დემნილთა შემოსავლის წყაროების სააგენტო. ამჟამად არის ეტაპი სტრატეგიის ჩამოყალიბების და სამოქმედო გეგმის გაწერის, რასაც ევროკავშირისვე გადაწყვეტილებით ახორციელებს ორი საერთაშორისო ორგანიზაცია. ისინი ინტენსიურად მუშაობენ მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ ჭავჭავაძესთან, და უახლოეს მომავალში ჩვენ ფიქრობთ, რომ სექტემბრისათვის უკვე უნდა დაიწყოს პრაქტიკული საქმიანობა დემნილთა შემოსავლის წყაროებზე საქმიანობისა. ამა 5 მილიონი ევროს ევროკავშირისგან უნდა დაემატოს სავარაუდოდ 2 მილიონი დოლარი მსოფლიო ბანკის დაფინანსება ანალოგიური ხასიათის, და მარტივად რომ ვთქვათ, ამ პროექტით უნდა დაფინანსდეს ის მიკრო და მცირე ბიზნეს პროექტები, რომელიც აქვთ ხელთ დემნილებს, დემნილთა სხვადასხვა ამხანაგობას თუ გაერთიანებას, და სხვა მსურველ დემნილებს უნდა დაეხმაროს სამინისტრო და სამინისტროს ეს საჯარო სამართლის იურიდიული პირი მიკრო და მცირე ბიზნეს პროექტების შედგენაში და შემდეგ დაფინანსებაში.